არის თემა, რაზეც მოქალაქე, როგორც მოქალაქე ყველაზე მეტად ფიქრობთ. მედიკამენტია ამაში მივეცი 15 ლარი. ეს არის ჩემი ყოველდღიური. ყველა არის რა ვიცი, ღმერთის იმედით. არ ვიცი, ვიცი, აქ ლახათ რომ საქმე კარგად რომ არა კი ვხედავდა. როგორც ბოსტანი არის გასამარგლი, ისეა გასამარგლი სახელმწიფო სტრუქტურა. თავისთვის ყველა ზრუნავს და გლეხისთვის და ჩვენთვის არ ზრუნავენ. შარშარო გასავალი ხო და ესე წესეთ ფარაქსასა. ხალხი არ არის ერთ ბაზარში. არაფერი საშუალება არ მაქვს რომ ავატყოფი მყავს და მოუვარ. ყველანაირად ესე იგი შეზღუდვებზე ვართ თორა წინსლისა არაფერი არ ჩანს. გაუარეს და ყოფითი ცხოვრება, გაუარეს და არსებობა, გძოლის ძოლა არსებობისათვის. მიხვალ დღეს მანეთი და ნახევარიღეს და ხვალ მიხვალ ორი ლარიღეს. მარტო არჩევნებზე თუ გავახსენდებით და იგიც ტყუილებით რა. რაზე იგზენით ყველაზე მეტი სიმძიმე თქვა ეს ფასები რასთან მიმართებაში შეგეხოთ თქვენ როგორც თქვენს ოჯახს. ადამიანს უნდა ქონდეს საშუალება რომ ხილი რო გამოდის 2-3 კილო ოჯახში მიიტანოს და გაასინჯოს მისიანებს. შიერი ხომ ვერ დაწყვიტავ ხარ პური ამხელა პური. მე არ ყოფილი და შენ არ გეყოფა 85 კატეკია. აი მე აუცილებლად უნდა დავლიო. ღირს 3 დღისას 9 ლარი. ვიბრძვით გადარჩენისათვის, ოღონდ ჭამოთ და მეტი საფიქრალი აღარ გვაქვს უკვე. ქვეყანას ვერ ვფიქროთ რა გავაკეთოთ. წამალზე ზედმენტია ლაპარაკი და აფთიაქში ბევრჯერ ნისიად გამაკ აფთიაქებიდან წამალი. ფიქრობთ დედა იმაზე რომ ხვალინდელი დღე როგორი იქნება? შვილი შვილებზე, ბავშვებზე ვფიქრო. რომ შეერი არ დამჩენ. ფასები წინ მიდის, უმუშევრობა არის და უკიდურესად გაჭირვებულია ხალხი. მაგალითად, საღამოს შვილმა კანფეთი მოგთხოვა. ფული არ გაგდა, შეიძლება არცელოდები, გამიგე? ამას წინ ვიყიდე, აზოტი ლარი ღირდა და ახლა ღირდა ლარ ნახევარი და 2 ლარი. ყველაფერი ზვირია, რომ გავაგრძელოთ, რაზე გავაგრძელოთ, რა ვილაპარაკოთ, ყველაფერი ზვირია. რა შეიცვალა პირადად თქვენს ცხოვრებაში, როგორც ერთი ჩვეულებრივი მოქალაქისთვის? ის საჭმლის ფული და იმის შოვნა პირველ რიგში არის ჩვენი ფიქრი, ჯამთელი ვიყოთ. ავატყობი მყავს და მაგი მაწუხებს თუ არა საჭმლის ფარას დანდაბა საცხრას მიშოვი, მაგრამ ავატყობს ამე ვერ როუთავ. შვილები შვილები მყავს, დიდი ბიჭები არიან, სამსახური არ ქონდნენ, არაფერი არ ქონდნენ. თავის რჩენა ხომ იცი დედა რა ჯდება დღეს? სახელმწიფო სათავეში მოვიდეს ისეთი ხალხი, რომლებიც ქვეყანას გადაარჩენენ და საქართველოს მოლოდინს. ახლა მარტო დიდი ბიზნესმენები ახერხებენ საქონლის გაცვლა გამოცდას, აქეთ გადანას, იქეთ გამოდანას. ვარესიდან ვარეს ხეში ვარდებით ყოველდღიურად, ძმაო, რა გითხრამეთ? ლარი და 50 თეთრი ღის და შახარი და ახლა ღის 210 თეთრი. ჯამთელად რომ ვიყოთ, ამაზე ფიქრობ. ფიქრობ იმას, რომ შვიდობა იყოს. სამაოდ რა შეიძლება იყოს თქვა გამოსავალი, კი როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება უკეთ? რამელი ყმაპური ვერ მიგვახს, მაგრამ რა ვიცი, ოღონდ შიდობა იყოს და ყველაფერზე მაინც ქართველი ხალხი თანახმად. პანდემია დაიძლიო, ჯეში მშილი დაიძლიოს, დედი. ყველაფერს ეშველება. კაცი რო 10 ლარს მიცემს მეორე კაცს, 20 ლარს მიცემს, დროს იგებს მეორე კაცი და სული გააკ. ქვეყანა დაქცევის პირას არის და პატრონი არ ყავს, მო. კატასტროფული მდგომარეობა ქვეყანაში. გავწყდით ხალხი შუაში.